ძველი აღთქმა გამოსვლა თავი პირველი ეს არის სახელები ისრაელიანთა რომლებიც იაკობთან ერთად ჩავიდნენ ეგვიპტეში თითოეული თავისი სახლით ურთ ჩავიდა რეუბენი სიმონი ლევი და იუდა ისახარი ზებულონი ბენიამინი დანი, ნაფთალი, გადი და აშერი. სულ 70 სული იყო იაკობის საზარდულიდან გამოსული, ხოლო იოსები ეგვიპტეში იყო. აღესრულა იოსები, მისი ყველა ძმა და მთელი ის თაობა. ინაყოფიერეს ისრაელიანებმა, გაფუფუნდნენ, მრავალრიცხოვანი შეიქნენ და მეტის მეტად გაძლიერდნენ. აავსეს მთელი ქვეყანა. დადგა ეგვიპტეში ახალი მეფე, რომელსაც არ გაეგონა იოსები. უთხრა თავის ხალხს, ხედავთ, ჩვენზე მრავალრიცხოვანია და ძლიერი ისრაელიანთა ხალხი. მოდით, როგორმე ვაჯობოთ ჭკუით, რომ არ გამრავლდეს. თუ ომი ატყდა, შეუერთდება ჩვენს მტრებს, აგვიმხედრდება და გავაქვეყნიდან. დაუნიშნეს მას ბეგრის უფროსები. რომ ძიმე შრომით დაეჩაგრათ იგი. აუშენა მან ფარაონს მარაგისათვის ქალაქები, ფითომი და რამსესი. მაგრამ რაც უფრო ჩაგრავდნენ, მით უფრო მრავალრიცხოვანი ხდებოდა და ვრცელდებოდა ხალხი. შიშმა მოიცვა ეგვიპტელები ისრაელიანთა წინაშე. უწყალო დამუშავებდნენ ისრაელიანებს ეგვიპტელები. სიცოცხლე გაუმწარეს მძიმე შრომით. თიხის ზელით და აგურების კეთებით, მინდორში მუშაობით, ყველა სამუშაოთი, რაზედაც უწყალო დამუშავებდნენ. უთხრა ეგვიპტის მეფემ ებრაელ ბებიაქალებს, რომელთაგან ერთს სახელად ერქვა შიფრა, მეორეს ფუაყი. უთხრა, როცა მოამშობიარებთ ებრაელ ქალებს, ნახეთ, თუ ვაჟი იყოს, მოკალით, თუ ქალი, ცოცხალი დარჩეს. ღვთის შიში ჰქონდათ ბებიაქალებს და არ ასრულებდნენ ეგვიპტის მეფის ბრძანებას. ცოცხალ სტოვებდნენ ვაჟებს. იხმო ეგვიპტის მეფემ ბებიაქალები და უთხრა: ამას რატომ შრებით? ცოცხალს რატომ ტოვებთ ვაჟებს? უთხრეს ბებიაქალებმა ფარაონს: არ გვანან ეგვიპტელ ქალებს ებრაელი ქალები. ამტანები არიან. სანამ ბებიაქალი მივიდოდეს, ნამშობიარები არიან უკვე. წყალობდა ღმერთი ბებიაქალებს. ხალხი კი მრავლდებოდა და მეტად ძლიერდებოდა. ღვთის შიში ჰქონდათ ბებიაქალებს და ღმერთმაც ააშენა ისინი. მაშინ უბრძანა ფარაონმა მთელს თავის ხალხს. ნილოსში ჩააგდეთ ყოველი ახალშობილი ვაჟი, ხოლო ქალი ცოცხალი დატოვეთ.